მუშაობის აღმოფხვრა ბიზნესის ხელშეწყობა ხელმისაწვდომი კრედიტების სოფლის მეურნეობის განვითარება ჯანდაცვისა და მედიკამენტების ხელმისაწვდომობა ამ საკითხებზე ესაუბრა ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მარანა კობახიძე საჩხერის რაიონის სოფელ ქორეთის მოსახლეობას კობახიძე იმედოვნებს რომ ქართული ოცნება საპარლამენტო არჩევნებში დიდი უპირატესობით გამოიმარჯვებს და სოფლებში არსებული სოციალური პრობლემების მოგვარება შეძლებს Ანუ ყველაზე მთავარი პრიორიტეტი ბიზნესმენებს შორის ხფასალვისებს ის კლასი არ იქნება ან სხვა რეჟისტორს არ ასახავს რა ზოდეს სააკაშვილი ჩვენი არ ზმაკლასი არ ვიეს კლასი არ ჩვენი მეზობელი სოფლიდან აქ დაბადებული გაზრდილი საჩხერის რაიონში და დავის 1000-ზე დახმარება გაგვიწია გასვლა აი სოციალური ფონია ისეთი რომელიც კანონმდებლობიდან გამომდინარე პრაქტიკულად ძიმემდგომარეობაში ამყოფებს ამხალს ანუ ეს არ არის მარტო ამ სოფლის პრობლემა ეს არის ის პოლიტიკა სოციალური ზა არასწორი მიდგომები როდესაც შეიძლება რომ ასე ვთქვათ ადამიანს ეს ცალფ